გამარჯობა, მოგესალმებით უფასო აბიტურიენტებო. დღეს ჩვენ გვაქვს ვებინარი ეროვნული გამოცდების ერთ-ერთი დავალების, კერძოდ მხატვრული ტექსტის ანალიზის შესახებ და ბუნებრივია მოახლოვდა ეროვნული გამოცდები და თქვენ ღელავთ. Თუმცა მინდა გითხრათ, რომ არაფერი განსაკუთრებით სანერვიულო არ არის. თქვენ შეგიძლიათ შვიდათ, წყნარად, წაიკითხოთ მოცემული დავალება და შეასრულოთ ის ისე, როგორც მოგეთხოვა. Და ჩვენ დღეს შევეცდებით გარკვეული მითითებები, რჩევები მოგცეთ ამასთან დაკავშირებით და დაგილოცოთ გზა მომავალ ეროვნულ გამოცდებზე. თავდაპირველად მოდით შევეხოთ მთლიანად ტესტს. ერთიანი ეროვნული გამოცდები საქართველოს ენასა და ლიტერატურაში. Კერძოდ, ჩამოვთვალოთ ის დავალებები, რომლებსაც მოიცავს ეს ტესტი და შემდეგ უკვე რასაკურველია ყურადღება ძირითადად გავამახვილოთ სწორედ მესამე დავალებაზე, რომელიც გულისხმობს მოცემული მხატვრული ტექსტის ანალიზს. Პირველი დავალება ერთიანი ეროვნული გამოცდების ფორმატში, საქართველოს ენასა და ლიტერატურაში, გახლავთ ტექსტის რედაქტირება. Მოცემული იქნება ტექსტი, რომელშიც დაშვებულია შეცდომები, როგორც მორფოლოგიური, ორთოგრაფიული, ისე სინტაქსური და ამასთანავე არის სტილისტური ხარვეზები. თქვენ გევალებათ ისე გადაწეროთ ტექსტი, რომ ყველა ეს შეცდომა გაასწოროთ და ამასთანავე არ დაუშვათ სხვა შეცდომები. Მოგეხსენებათ, ეს დავალება 16 ქულიანია, ხოლო მას მოსდევს მეორე დავალება, ეს გახლავთ არგუმენტირებული ესე. Ამ შემთხვევაში თქვენ მოცემული გექნებათ გარკვეული დებულება, თვალსაზრისი, რომელსაც უნდა დაეთანხმოთ ან არ დაეთანხმოთ უარყოთ არგუმენტირებული მსჯელობით. Ასეთ შემთხვევაში თქვენ დაგჭირდებათ მოხმობა თქვენი არგუმენტების, რატომ ეთანხმებით ან არ ეთანხმებით მოცემულ დებულებას და ამასთანავე თქვენი არგუმენტები უნდა გაამყაროთ კონკრეტული მაგალითებით. ხოლო რაც შეეხება მესამე დავალებას, ამ შემთხვევაში თქვენ მოცემული გაქვთ ორი ტექსტი. Ოღონდ ამ თავითვე მინდა გითხრათ ორი მხატვრული ტექსტი და მინდა გითხრათ, რომ თქვენ არ უნდა შეასრულოთ ორივე ამ მხატვრული ტექსტის ანალიზი. Არამედ აირჩიოთ მათგან ერთ-ერთი, ყურადღება მიაქციოთ მითითებებს, რომლებიც მოცემულია ტექსტის ბოლოს და ჩამოაყალიბოთ თქვენი მსჯელობა სწორედ ამ მითითებების მიხედვით. Ისევ გიმეორებთ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეასრულოთ ორივე მოცემული ტექსტის ანალიზი. Ასეთ შემთხვევაში თქვენ უნდა გააკეთოთ არჩევანი სწორედ იმის მიხედვით, რომელი ტექსტის ანალიზი უფრო ხელგეწიფებათ, რომ შეასრულოთ, ან რომელი ტექსტის ანალიზი ფიქრობთ, რომ უფრო საინტერესოდ შეგიძლიათ წარმოადგინოთ და ჩამოაყალიბოთ. Გეტყვით იმასაც, ნუ იცით ალბათ თქვენ, მაგრამ აი შეგახსენებთ, რომ ამ ორი ტექსტიდან ერთ-ერთი არის საპროგრამო მხატვრული ლიტერატურიდან, ან ეპიზოდი, ან თუ მცირეა ტექსტი, ნუ მაგალითად ლექსი, ის შეიძლება იყოს მოცემული მთლიანად. ხოლო მეორე ტექსტი არის არასაპროგრამო ლიტერატურიდან, რომელიც თავისუფლად შესაძლებელია, რომ თქვენთვის ნაცნობი იყოს, იმიტომ ქართული ლიტერატურიდან იქნება ის ტექსტი და შეიძლება წაკითხული ჰქონდეთ, მაგრამ არასაკვირველია, ალბათ არა ისე დაწვრილებით შესწავლილი და გავლილი, როგორც საპროგრამო ნაწარმოებების სკოლაში. თუმცა ეპიზოდები, რომლებიც მოტანილია ხოლმე ერთიანი ეროვნული გამოცდების ტესტის ფორმატში, იძლევა საკმარის მასალას, რომ თქვენ სრულად ამოიცნოთ იმ კონკრეტული ეპიზოდის მიხედვით ავტორის სათქმელი, გაანალიზოთ სახეები და იმსჯელოთ ტექსტის მხატვრული თავისებურებების შესახებ, რომელიც არის რასაკვირველია ერთ-ერთი
მნიშვნელოვანი პირობა ტექსტის გაანალიზებისათვის და ის ფასდება კიდეც კონკრეტული კრიტერიუმით. თქვენ ალბათ იცნობთ ამ კრიტერიუმებს, თუ არა და მაინც შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ შეხვიდეთ ერთიანი ეროვნული გამოცდების ვებგვერდზე და იქ განყოფილებაში ერთიანი ეროვნული გამოცდები, გამოცდების ცენტრის ვებგვერდზე უკაცრავად და უფრო ზუსტად ვკითხათ შეფასებისა და ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრი და განყოფილებაში ერთიანი ეროვნული გამოცდები ჩამოშლით, ჩამონათვალს და იქ არის კრებულები მოსამზადებლად ერთიანი ეროვნული გამოცდებისათვის და ეს კრებულები მოიცავს ყველა დავალებას. ტიპებს, მათ შორის მაგალითებია შეტანილი ამ კრებულში, იმ დავალებათა ტიპებს და მაგალითებს, რომელთა შესრულებაც თქვენ გიწევთ ერთიანი ეროვნული გამოცდების ფორმატში. ამასთანავე აქვე მოცემულია შეფასების კრიტერიუმებიც. მაინც უფრო თვალსაჩინო რო გახდეს თქვენთვის, ჩვენი ვებინარი დღეს ასე ავაგოთ, ჯერ ვისაუბროთ ზოგადად, როგორ უნდა შევასრულოთ ეს დავალება იმისთვის, რომ კრიტერიუმების თვალსაზრისით ჩვენი ნაშრომი შეფასდეს. ცხადია, ახლა ყოველას გვინდა მაღალი შეფასება და შეფასდეს მაღალი ქულით, რა უნდა გავითვალისწინოთ და მეორე ნაწილში მე წარმოგიდგენთ მაგალითებს დავალების შესრულებისა და შემდეგ ვიმსჯელოთ იმ მაგალითების მიხედვითაც. კიდევ ერთს გეტყვით, რომ ამ ორი დავალებიდან ერთი არის პროზაული ტექსტი, ხოლო მეორე პოეტური ტექსტი. პოეტური ტექსტი შეიძლება იყოს ნაწყვეტი პოემიდან და შეიძლება იყოს ლირიკული ლექსი. მოდით მივყვეთ შეფასების კრიტერიუმებს. მოგეხსენებათ, რომ მხატვრული ტექსტის ანალიზი ერთიანი ეროვნული გამოცდების ფორმატში ფასდება 10 კრიტერიუმით. ჯამური ქულა ამ 10 კრიტერიუმისა არის 30. გაითვალისწინეთ ისიც, რომ თუ თქვენი ნაშრომი არ აღემატება 100 სიტყვას, ბოლო 3 კრიტერიუმით, ეს გახლავთ სტილი, მორფოლოგია, ორთოგრაფია, სინტაქსი და პუნქტუაცია, არ შეფასდება ნაშრომი, რაც ცხადია საერთო ქულათა რაოდენობიდან, აი 30-დან, დააკლებს თქვენ შეფასებას ქულას და თუ მით უმეტეს ნაშრომი მცირე მოცულობის არის, ის ალბათ არც წინა კრიტერიუმებით არ იქნება სრულყოფილად შესრულებული. მოდით მივყვეთ ახლა ამ კრიტერიუმებს და გავიაზროთ, რას გულისხმობს თითოეული მათგანი, ხოლო შემდეგ, როგორც გითხარით, კონკრეტული მაგალითის მიხედვით განვიხილოთ. პირველი კრიტერიუმი შეფასების სქემის მიხედვით გახლავთ მოცემული ტექსტის ადეკვატური გაგება და გააზრება. და რასაკვირველია, ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი კრიტერიუმი იმისთვის, რომ ჩვენი დავალება შევასრულოთ წარმატებით. თუ ჩვენ მოცემულ ტექსტს, მასში გადმოცემულ მოვლენებს ან პერსონაჟის სახეს ვერ ვიგებთ ადეკვატურად, და შესაძლებელია საერთოდაც არის ალბათ ასეთი შემთხვევებიც, რომ ეს არაადეკვატური გაგება გამოწვეულია იმით, რომ ყურადღებით არ ვკითხულობთ ტექსტს და ზოგჯერ ერთი პერსონაჟის მოქმედება ან მისი სიტყვები, სხვისი მოქმედება და სიტყვები გგონია და ცხადია ამით იცვლება პერსონაჟის სახეც. ერთი სიტყვით, თუ ჩვენ სწორად, ადეკვატურად ვერ ვიგებთ იმას, რაც მოცემულია ტექსტში, ასეთ შემთხვევაში ცხადია დაგაკლდებათ ქულა იმის მიხედვით, რამდენი ამ ტიპის შეცდომაა თქვენს თხზულებაში, თქვენს ანალიზში. საერთოდ ეს კრიტერიუმი არის 4-ქულიანი და თუ გვინდა დავიმსახუროთ 4 ქულა, უმაღლესი შეფასება, მაშინ აი დავაკვირდეთ, რას გულისხმობს
ეს შეფასება. Ტექსტი ღრმადაა გააზრებული, ნაშრომში იგრძნობა ავტორის უმთავრესი სათქმელისა და ემოციური მიზანდასახულობის წვდომა. Ფაქტობრივად ეს კრიტერიუმი დაკავშირებულია მეოთხე კრიტერიუმთან, რომელიც გულისხმობს მოსაზრებების არგუმენტირებას და ადეკვატურ ციტირებას, მაგრამ ეს მოსაზრებები უნდა მოიცავდეს სამივე მითითების მიხედვით ადეკვატურ გაშლილ ფართო მსჯელობას. Და მათ შორის მხატვრული თავისებურებების შესახებ, რაც სწორედ განაპირობებს ღრმად გააზრებას ტექსტისას და ავტორის ემოციური მიზანდასახულობის წვდომას. Სხვა შემთხვევაში, თუ დაუშვათ ჩვენი ნაშრომი ასე ღრმად ემოციურად არ არის გააზრებული, არ არის შედეგი მოცემული ტექსტის ასე ღრმად ემოციური გააზრებისა, მაგრამ ადეკვატურად არის გაგებული, ნაშრომი იმსახურებს სამ ქულას, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს სამი ქულაც კარგია, ვინაიდან აი შემდეგ უკვე იკლებს ქულათა რაოდენობა, თუ იქ არაადეკვატური გაგება შეიმჩნევა ტექსტისა და გითხარით უკვე გააჩნია რამდენი იქნება ასეთი არაადეკვატური გაგების მაგალითი, ამის მიხედვით შეიძლება დაიმსახუროთ ორი ან ერთი ქულა. ან თუ საერთოდ არაადეკვატურად არის გაგებული, არა თუ ნულ ქულას იმსახურებთ ამ შემთხვევაში, არამედ საერთოდ აღარ სწორდება ნაშრომი. იმიტომ რომ ბუნებრივია, ყველა სხვა კრიტერიუმი დამოკიდებულია იმაზე, რამდენად ადეკვატურად გავიგებთ მოცემულ ტექსტს. და თუ საერთოდ არაადეკვატურად არის გაგებული, ცხადია ამგვარ ანალიზს უკვე აღარანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ის აბსოლუტურად აცდენილია ავტორის სათქმელს და მაშინ ტექსტი, თქვენი შესრულებული დავალება უკვე საერთოდ აღარ ფასდება, რაც უნდა გამართულად გეწეროთ თქვენ გრამატიკულად თუ სტილისტურად. Როგორც გითხარით, ეს კრიტერიუმი უკავშირდება ცხადია სხვა კრიტერიუმებს და განსაკუთრებით სწორედ მეოთხე კრიტერიუმს, რომელიც გულისხმობს არგუმენტირებულ მსჯელობას. Ну, модит амазе ვისაუბროთ ჯერ, გამოვტოვოთ დროებით მეორე და მესამე კრიტერიუმები და ვისაუბროთ მოსაზრებების არგუმენტირებისა და ადეკვატური ციტირების შესახებ. Როგორც თავშივე მოგახსენეთ, მოცემულია ტექსტის ბოლოს სამი მითითება. Აი მაგალითად, შეიძლება ერთი იყოს მსჯელობა ერთ-ერთი პერსონაჟის შესახებ, ანუ მხატვრული სახის შესახებ ამ პერსონაჟისა. მეორე მითითება შეიძლება იყოს ასევე მეორე პერსონაჟის შესახებ მსჯელობა და ნუ ერთ-ერთი მითითება აუცილებლად იქნება მხატვრული თავისებურებების შესახებ შეიძლება ტექსტისა, ვინაიდან მხატვრულ ტექსტს სხვა ტექსტებისგან სწორედ მხატვრული თავისებურებები გამოარჩევს და სწორედ ამ თავისებურებების შეცნობით, ამ თავისებურებების გააზრებით შეგვიძლია ჩვენ მსჯელობა ტექსტში მოცემულ ამა თუ იმ საკითხზე. ამასთანავე შესაძლებელია არ იყოს მითითებები ორი პერსონაჟის მხატვრული სახის შესახებ მსჯელობასთან დაკავშირებით და იყოს მაგალითად ერთ-ერთი პერსონაჟის სახის შესახებ მსჯელობა, ხოლო მეორე იყოს დაუშვათ ზნეობრივი პრობლემები, რომლებიც ტექსშია წამოჭრილი, ან შეიძლება იყოს ისტორიული ვითარება, რომელიც ტექსშია წამოჭრილი. ერთი სიტყვით, თქვენ უნდა მიხვეთ მითითებებს და მაქსიმალურად ამოიღოთ ტექსტიდან სწორედ ამ მითითებებთან დაკავშირებული ინფორმაცია. ოღონდ ინფორმაცია ცხადია, თქვენ უნდა ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით თქვენ უნდა გაშალოთ მსჯელობა. ხოლო მსჯელობა დაასაბუთოთ სწორედ ამ
informațiit, rumelsat avtori pirdapir tu, da și prulat mititebit guadzlevs, ჩვენთვის საინტერესო საკითხის შესახებ. Სათუ მიაქციეთ ყურადღება, რომ ხათული ტექსტი სწორედ ისეთი ტექსტია, რომელშიც ესე პირდაპირ დეკლარაციულად არ არის ხოლმე მოცემული ამბავი კი ვითარდება, მაგრამ ამბის ნიღმა იგრძნობა ავტორის სათქმელი და ამ სათქმელს ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ავტორის მიერ გამოყენებული მხატვრული სტილისტური საშუალებების გათვალისწინების საფუძველზე და აგრეთვე გარკვეული მინიშნებების აქცენტების მიხედვით. Am შემთხვევაში ეს მეოთხე კრიტერიუმი ექვსქულიანია, ეს ყველაზე მაღალი ქულა შეფასების სისტემაში და ექვსი ქულა აბიტურიენტს დაეწერება მაშინ, თუ კი ის მაქსიმალურად ადეკვატურად და ეს ადეკვატურობა აუცილებელია, ეს პირველი კრიტერიუმის მოთხოვნა. ადეკვატურად და სრულყოფილად მსჯელობს მოცემული მითითებების შესახებ, ანუ სამივე მითითების შესახებ, რომლებიც მოცემულია ტექსტის ბოლოს. ცხადია ეს ექვსი ქულა სხვადასხვა პრინციპით იკლებს, თუ კი დაუშვათ, არ აქვს აბიტურიენტს შესრულებული სამივე მითითება, ანუ არ მსჯელობს სამივე მითითების შესახებ. იქ არის განსხვავება და ამას კონკრეტულად თქვენ კრებულში ნახავთ. მე უბრალოდ ზოგადად წარმოგიდგენთ პრინციპს, ასე ვთქვათ. Და რა თქმა უნდა, არა მხოლოდ რაოდენობა განსაზღვრავს ამ ქულას. Ერთი იქნება აქ 0 თუ 6. Არამედ განსაზღვრავს ისიც თუ რამდენი მითითება აქ შესრულებული აბიტურიენტს და როგორ. სრულყოფილად, ზოგადად თუ საერთოდ არ აქვს შესრულებული. ამას დააკვირდით კარგად, ამიტომ გირჩევთ სამივე მითითება, არ გამოგრჩეთ რომელიმე მითითების შესახებ მსჯელობა და შევასრულოთ რამდენადაც შეძლებთ შეასრულოთ სამივე მითითება. იმიტომ რომ სამივე მითითების შესრულება ასევე მნიშვნელობას იძენს მეორე კრიტერიუმით შეფასებისას და ჩვენ ახლა დაუბრუნდებით მეორე კრიტერიუმს, ჯერ ახლა დავასრულებ მსჯელობას მეოთხე კრიტერიუმის შესახებ. გაითვალისწინეთ, მე კი გთხოვეთ, რომ შეასრულეთ სამივე მითითება, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ორი სამი წინა დადებით, თუ კი ვუპასუხებთ მითითებას, ეს არ ჩაითვლება შესრულებულ დავალებად, არამედ სამიზე მეტი წინადადება, მაინც უნდა იყოს მსჯელობითი ხასიათის წინადადება თითოეული მითითების შესრულების დროს, რომ ის მეტნაკლებად შესრულებულად ჩაითვალოს. ცხადია, აი განსაკუთრებით ეს პრობლემა თავს იჩენს ხოლმე იმ მითითების შესრულებისას, რომელიც სთხოვს აბიტურიენტებს ტექსტის მხატვრული თავისებურებების შესახებ მსჯელობას. ზოგჯერ იქ ჩამოთვლიან, რომ ტექსტში გამოყენებულია მხატვრული საშუალებები, ეს. რა თქმა უნდა, ასეთი ჩამონათვალი, რომელიც ფაქტობრივად ერთ წინადადებაში ექცევა, თუნდაც ორი იყოს, მითითება შესრულებულ მითითებად ვერ ჩაითვლება, თუმცა თუ ადეკვატურად არის დასახელებული მხატვრული საშუალებები, მხატვრული საშუალებების შეფასების კრიტერიუმის მიხედვით თქვენ ქულად აგეწერებათ, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ გთხოვენ მსჯელობას ამ მითითების მიხედვითაც კი არა მხოლოდ მხატვრულ სახეებზე და მსჯელობა ცხადია არ გულისხმობს მხოლოდ ჩამონათვალს, არამედ სასურველია, რომ თქვენ ეს თავისებურებები ტექსტისა გაშალოთ თქვენს მსჯელობაში და დაასაბუთოთ
რა უნდა ამიცქვას ავტორს? აი, ეს მხატვრული თავისებურებები რას აძლევს მკითხველს ტექსტის შეცნობის თვალსაზრისით, ტექსტის სათქმელის გააზრების თვალსაზრისით და ასე შემდეგ. აი, მე ვახსენე, რომ შესრულებული დავალების მითითებების რაოდენობა მნიშვნელობას იძენს მეორე კრიტერიუმით შეფასებისასაც. აი, მიაქციეთ ყურადღება ერთით, ეს არ არის ცალ-ცალკე კრიტერიუმი, არამედ ერთმანეთთან არის დაკავშირებული და ამიტომ თუ ჩვენ არ გავითვალისწინებთ ყველა კრიტერიუმის მოთხოვნას, სწორად არ გავიაზრებთ, რას გთხოვენ, მაშინ ჩვენ შეიძლება შეფასების სქემის სხვადასხვა კრიტერიუმის მიხედვით დავიკლოთ ფულა, თუ სწორად არ შევასრულებთ, ხო, ამას. აი, მეორე კრიტერიუმი ნაშრომის აგება, ასე ქვია მას პირდაპირ, რომელიც, მოდი დავიწყოთ ნახსენებიდან, ერთი მხრივ შეფასება სამქულიანია ეს კრიტერიუმი, ერთი მხრივ დამოკიდებულია ამ კრიტერიუმის მიხედვით მიღებული ქულა მითით შესრულებული მითითებების რაოდენობაზე და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, მხოლოდ ამას არ გულისხმობს, არამედ გულისხმობს ნაშრომის აგებას. რა იგულისხმება ნაშრომის აგებაში? რა თქმა უნდა, მისი ორგანიზება, მოგეხსენებათ, ხლა არ შეიძლება ტექსტი გაბმულად დაიწეროს, მით უმეტეს სამი მითითების შესახებ მსჯელობა დაიწეროს ერთ აბზაცად, არამედ ტექსტს აქვს თავისი ორგანიზების აუცილებელი მოთხოვნები და მოგეხსენებათ თქვენ, რომ აბზაცი აერთიანებს ერთი საკითხის გარშემო, ერთი საკითხის შესახებ გამოთქმულ წინადადებებს. ამიტომ საკითხების შესახებ მსჯელობას ნუ მიაბავთ აბზაცის გამოყოფის გარეშე ერთმანეთს და სწორად გაყავით თქვენი ტექსტი აბზაცებად. ზოგჯერ აბიტურიენტები წერენ ძალიან ბევრი აბზაცით და ფაქტობრივად ზოგჯერ ერთი წინადადება, ერთი აბზაცი, ერთი ან ორი. რასაკვირველია, ასეთი დაკოფაც არ შეესაბამება ტექსტის ორგანიზების პრინციპებს და გთხოვთ გაითვალისწინოთ ზუსტად, როგორ უნდა დაყოთ ტექსტი აბზაცებად. Ну, ძირითადად, ხლა ერთი საკითხის შესახებ მსჯელობა, ერთი მითითების შესახებ მსჯელობა თავსდება ხოლმე ერთ აბზაცში და მეორე მითითების შესახებ მსჯელობა უკვე ახალი აბზაცით იწყება, მაგრამ მაინდამაინც ამასაც ნუ დაეყრდნობით, შეიძლება ჩვენ საკმაოდ ვრცლად მსჯელობთ ერთი საკითხის შესახებ და ის თავის თავში გულისხმობს და მოიცავს ისეთ ნაწილსაც, რომელიც უნდა გამოიყოს ახალი აბზაცით. ასე რომ მიაქციეთ ყურადღება და არ დაგავიწყლეთ, რომ აბზაცი არ ნიშნავს მხოლოდ ახალი სტრიქონიდან ტექსტის დაწყებას, არამედ აბზაცს აქვს თავისი ფორმა, კერძოდ ეს არის შეწეული სტრიქონი მარცხნიდან მარჯვნივ რამდენიმე ასოს მანძილზე და არ დაგავიწყდეთ აი ეს სპეციფიკური ნიშანთვისებაც აბზაცებისა. სხვა შორის მიაქციეთ ყურადღება, როგორც ჩანს, აი კომპიუტერზე როცა ვბეჭდავთ კომპიუტერის საშუალებით, ხო, იქ ზოგჯერ ისეა დაყენებული ეს ფორმატი, რომ აბზაცებს შორის ტოვებს სტრიქონს. Ну, არის ესეთი ფორმაც, ხო? Ну, გამოყოფთ ამ სტრიქონებს აბზაცებს შორის, ქართულ ენაში არ არის ეს ნორმა. ამიტომ ჩვეულებრივ მივაყოლოთ შემდეგ სტრიქონზე შემდეგი აბზაცი, რომ თავარია გამოვყოთ აი ეს შეწეული სტრიქონით, ასე ვთქვა, დავიწყოთ ახალი აბზაცი შეწეული სტრიქონით. აი, როგორც გითხარით,
ეს მეორე კრიტერიუმი გულისხმობს ნაშრომის აგებას და მოგახსენეთ, რომ შეიძლება ნაშრომი იყოს კარგად აგებული, მაგრამ თუ მხოლოდ ორი მითითებაა შესრულებული და არა სამი, მაშინ ცხადია, აქ დაიკლებს ქულა, კერძოდ ორი მითითების შესრულების შემთხვევაში, დაგეწერებათ არა სამი, რაც არ უნდა კარგად ქონდეთ გამოყოფილი აბზაცები, არამედ ორი ქულა. და ნაშრომის აგება ასევე გულისხმობს ლოგიკურად ჩამოყალიბებულ მსჯელობას. თქვენ არ უნდა გადახტეთ ერთი საკითხიდან მეორე საკითხზე და შემდეგ ისევ მიუბრუნდეთ პირველს, არამედ დაასრულოთ მსჯელობა ერთი მითითების შესახებ და შემდეგ გადახვიდეთ მეორე მითითებაზე და აღარ დაუბრუნდეთ შემდეგ. ანუ არ უნდა იყოს იცით არეული თანმიმდევრობა თქვენი მსჯელობისა. ამავე დროს ეს მსჯელობა უნდა იყოს ლოგიკური და არა ძალდატანებითი, როცა ერთი სათქმელიდან მეორეზე რაღაც დიდი ძალისხმევა გჭირდებათ, რომ გადახვიდეთ. ჩამოაყალიბეთ თქვენი თვალსაზრისი თანმიმდევრულად, ლოგიკურად და ისევ ვიმეორებ, ეცადეთ არ გამოგრჩეთ, რომ იმსჯელოთ სამივე მითითების შესახებ, რამდენადაც შეძლებთ. აი ხო, მესამე, ჩვენ განვიხილეთ პირველი, მეორე და მეოთხე კრიტერიუმები და აი ხლა მივაქციოთ ყურადღება მესამე კრიტერიუმს. მესამე კრიტერიუმი გულისხმობს დავალებების ადეკვატურ გაგებას და გააზრებას. აი რა განსხვავება პირველ და მესამე კრიტერიუმებს შორის? პირველ შემთხვევაში იყო ტექსტის ადეკვატური გაგება და გააზრება, ხოლო მესამე კრიტერიუმის შემთხვევაში არის დავალებების. ტექსტის ადეკვატური გაგებისა და გააზრების შესახებ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და მოდით ახლა მივაქციოთ ყურადღება, რა განსხვავება პირველ და მესამე კრიტერიუმებს შორის. თუ კარგად დაუკვირდებით, მე მგონი არ არის რთული მისახვედრი, დავალების და სხვათა შორის შეფასების კრიტერიუმებში, ფრჩხილებში ჩასმულია ეგ მითითებების ადეკვატური გაგება და გააზრება. და ეს გულისხმობს ეს კრიტერიუმი, რომ მაგალითად თუ ჩვენ გვთხოვენ ვიმსჯელოთ ტექსტში წარმოდგენილი ერთ-ერთი პერსონაჟის მხატვრული სახის შესახებ, შესაძლებელია იქ წარმოდგენილი იყვნენ სხვა პერსონაჟებიც, ჩვენ არ უნდა ვიმსჯელოთ მეორე შესახებ, იმიტომ რომ არ გვეკითხებიან ამას. ჩვენ შეიძლება გარკვეულ არგუმენტებად აი ამ სხვა პერსონაჟთან დამოკიდებულება გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა, მითითებებით განსაზღვრული მხატვრული სახის ანალიზისას, მაგრამ მივაქციოთ ყურადღება, რომ სხვა რამეზე ან სხვა პერსონაჟზე კი არ უნდა ვიმსჯელოთ, არამედ იმაზე, რომლის შესახებაც მსჯელობა ჩვენ გვთხოვენ მითითებებით. აი შემდეგ მაგალითის მიხედვით ნახავთ და გეტყვით. ამასთანავე ჩვენ თუ გვთხოვენ ვიმსჯელოთ დაუშვათ ტექსტში წარმოდგენილი ისტორიული ვითარების შესახებ, ჩვენ არ უნდა ვიმსჯელოთ მაგალითად აი ესე ვიტყვი სხვა პერსონაჟებს. თუ გვთხოვენ ვიმსჯელოთ ზნეობრივი პრობლემების შესახებ, ჩვენ არ უნდა ვიმსჯელოთ ამ დროს რაღაც ასევე სხვა საკითხის შესახებ. ანუ მივაქციოთ ყურადღება რის შესახებ მსჯელობას მოითხოვს ჩვენგან დავალების შესრულება. ანუ აი სამი მითითება, რომლებიც მოცემულია ტექსტის ბოლოს, კარგად გავიაზროთ და გავაანალიზოთ. რა თქმა უნდა, თქვენ ალბათ იცით, რომ მაინც სულ ამაზე ვლაპარაკობთ, რაც ვებინარი დაიწყო, მაგრამ მაინც შეგახსენებთ, რომ მითითებები გულისხმობს სწორედ, აი მოცემულია პირდაპირ იმსჯელეთ და ეს არ არის შეკითხვები, რომლებსაც უნდა გავცეთ, თუნდაც ორ-სამ წინადადებიანი პასუხი, ასე ვთქვათ, და მით უმეტეს არ უნდა დავნომროთ ეს მითითებები, არამედ უნდა ვიმსჯელოთ
მსჯელობა გულისხმობს ჩვენი თვალსაზრისის ჩამოყალიბებას კონკრეტული ტექსტის საფუძველზე. Im საკითხის შესახებ, რომლის თაობაზეც მსჯელობა მოგვეთხოვება სწორედ მითითებებით. Ai მივაქციოთ ამას ყურადღება, ვინ მსჯელოთ, მსჯელობა ნიშნავს ჩვენი აზრის, ჩვენი თვალსაზრისით. Ai წაკითხვის შედეგად ჩვენ რა თვალსაზრისიც ჩამოგვიყალიბდა ამა თუ იმ მოვლენის, ასახული ვითარების თუ პერსონაჟის შესახებ, ai ეს უნდა დავწეროთ, ოღონდ ჩვენი თვალსაზრისი გავამყაროთ, სწორედ მეოთხე კრიტერიუმი ამას გულისხმობს, ხო, არგუმენტი. გავამყაროთ არგუმენტებით ტექსტიდან. Ai მეოთხე კრიტერიუმს დაუბრუნდები ისევ, რადგან ვახსენე ამ წუთში, ხო, და ადეკვატური ციტირება იყო იქ. Ai რას გულისხმობს ეს ადეკვატური ციტირება? ესე იგი, გავამყაროთ ჩვენი არგუმენტები, ვინ მსჯელოთ, იმის შესახებ, რის შესახებაც მოგვეთხოვება, და მოვიყვანოთ არგუმენტად ციტატა. შეგვიძლია, ძალიან რომ არ გადაიტვირთოს ციტატებით და ზოგჯერიცით ახლა ესე სტილისტურად მაინდა-მაინც გამართლებული არ არის, ვთქვათ რაღაცა ერთი ფრაზა, მოვიყვანოთ ციტატა, შემდეგ ერთი ფრაზა. ამიტომ ეცადეთ თქვენ, რომ ციტირება არ გულისხმობს ყოველთვის პირდაპირ გადმოტანას ტექსტიდან ფრაზისა, რომელიც აუცილებლად უნდა ჩავსვათ ბრჭყალებში, თუ ზუსტად გადმოგვაქვს. ზოგჯერ ეს დამოწმება არგუმენტისა შეგვიძლია ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენივე სიტყვები წარმოვადგინოთ, ოღონდ ის უნდა ეყრდნობოდეს სწორედ ტექსტს. Აი, ადეკვატური ციტირება რას ნიშნავს? როცა ჩვენ რაღაცაზე ვჟელობთ, არგუმენტი ციტატის სახით იქნება ეს თუ მისი პერიფრაზის, ჩვენებურად გარდაქმნილი წინადადების სახით, სწორედ იმ თქვენი მსჯელობის არგუმენტი უნდა იყოს და არა აცდენილი თქვენს მსჯელობას. ანუ უნდა შეესაბამებოდეს, სწორედ თქვენი აზრი უნდა გამომდინარეობდეს იმ კონკრეტული ტექსტის მონაცემიდან, აი, რასაც თქვენ დაიმოწმებთ, იქ უნდა იყოს ნაპოვნი თქვენი მსჯელობის საფუძველი. რა შეეხება მესამე კრიტერიუმს, რომლის მიხედვითაც დავიწყეთ ჩვენ მსჯელობა, ხო, დავალების ადეკვატური გაგება და გააზრება, ის არის ორქულიანი. ანუ ცხადია ახლა სამი მითითებიდან თუ რომელიმეს ვერ გაიგებთ, ახლა ეს რამდენი შეიძლება ვერ გაიგოთ, ხო, მითითება რამდენჯერ შეიძლება ვერ გაიგოთ, ეს სამი მითითება, ამიტომ ამას არ აქვს დიდი ქულა, ნუ სხვა ჩვენ მიერ განხილულ კრიტერიუმებთან შედარებით, ორქულიანია, მაგრამ საერთო ჯამში ეს ორი ქულაც მოქმედებს არა მხოლოდ ამ კონკრეტული კრიტერიუმით შეფასებისას, არამედ ახლა მიაქციეთ ყურადღება, თუ კი თქვენ მსჯელობთ სხვა საკითხზე, რომლის შესახებაც მსჯელობა არ მოგეთხოვებათ დავალების მიხედვით, რეალურად უკვე ეს აისახება რა საკვირველია მეოთხე კრიტერიუმზე, მაინც ეს ცენტრალური არის მეოთხე კრიტერიუმი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ თუ კი ის გულისხმობს ადეკვატურ მსჯელობას სამივე მითითების მიხედვით და თქვენ არ მსჯელობთ დავალებით წარმოდგენილი მითითებების შესახებ, ცხადია ამ კრიტერიუმშიც ვერ დაიმსახურებთ ფულას, იმიტომ რომ თუ არასწორად გაიგეთ დავალება და სხვა რამეზე მსჯელობთ, ბუნებრივია მეოთხე კრიტერიუმით შეფასდება მხოლოდ ის მსჯელობა და იმდენი მითითება, რომელიც ადეკვატურად გაქვთ შესრულებული. ასე რომ ყველა დეტალს სჭირდება დაკვირვება, როცა ვასრულებთ მხატვრული ტექსტის ანალიზს. და ისევ ვიმეორებ, რომ ეს პირველი და მესამე კრიტერიუმები გულისხმობს სწორედ ტექსტის ადეკვატურ გაგებას და მითითების. თუ რომელიმე მათგანი ჩვენ სწორად ვერ გავიგეთ, უკვე ავცდებით სხვა კრიტერიუმის, კერძოდ აი მეოთხე კრიტერიუმის მიხედვით შეფასება უკვე ვეღარ იქნება მაღალი.
გარდა იმისა, რომ თვითონ იმ კრიტერიუმის მიხედვით დაგაკლდებათ ქულები. Მოდით გადავიდეთ მეხუთე კრიტერიუმზე. Ეს არის ტექსტის მხატვრული თავისებურებების შეფასება აბიტურიენტის მიერ. Da, როგორც თავშიც მოგახსენეთ, მხატვრული ტექსტის გააზრებისას აუცილებელია დავაკვირდეთ სწორედ მხატვრულ თავისებურებებს. Სახეთა სისტემას, მხატვრულ სახეთა სისტემას, სტილისტურ ჩანაფიქრს ავტორისას, სტილისტური ფიგურები შეიძლება იყოს აქ გამოყენებული, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, მხატვრული ტექსტი სწორედ ამ სახეებით აიგება. Ავტორი ესე დეკლარაციულად თავის სათქმელს მხატვრულ ტექსტში ძირითადად არ გამოხატავს ხოლმე, არამედ ის სწორედ მხატვრული სახეების შეცნობა გააზრების შედეგად უნდა შემოვიდეს ჩვენს ცნობიერებაში. Აქედან გამომდინარე, ყურადღებით უნდა დავაკვირდეთ სწორედ მხატვრულ სახეებს. მხატვრული ტექსტის თავისებურებები, ახსენე მე, მხოლოდ ტროპული საშუალებები არ არის, რომლებსაც ავტორი იყენებს ამა თუ იმ პერსონაჟის თუ მოვლენის უკეთახსაქმელად, არამედ ეს არის სტილიც. ხა რაც შეეხება სტილს, სტილი კონკრეტულ ავტორს ხშირად აქვს ჩამოყალიბებული და აი ზოგჯერ ჩვენ სტილის მიხედვითაც ვიცნობთ ტექსტს, რომელი ავტორის შეიძლება ის იყოს, მაგრამ ყველა კონკრეტულ შემთხვევაში, ყველა კონკრეტული ეპიზოდის შემთხვევაში ის თავის სტილს სხვადასხვაგვარად წარმოგვიდგენს ხოლმე. კერძოდ, რას ვგულისხმობ? არის ეპიზოდები ნაწარმოებში, რომელიც უფრო დინამიკურად ვითარდება და მას აქვს თავისი მიზანდასახულობა. არის ეპიზოდები ან მთლიანი ნაწარმოები, ახლა ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება აბსოლუტურად სერიოზულად მოგვითხრობდეს ავტორი რაღაცას, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში თავისი ჩანაფიქრის განსახორციელებლად იყენებდეს ირონიას, სარკაზმს. Ну, აი, ახლა მარტივი მაგალითი რომ დავასახელოთ, ხო? ჩვენ შეიძლება ვიცნოთ ორივე ნაწარმოები, რომ ერთი ავტორი არის მაგალითად ოთარან თქვრივი და კაცი ადამიანი, მაგრამ თავისთავად ცხადია ალბათ თქვენთვის, რომ ამ ორ ნაწარმოებში ერთი ავტორი ილია ჭავჭავაძე იყენებს აბსოლუტურად განსხვავებულ სტილს თავისი სათქმელის წარმოსაჩენად, ხო? აი ეს არის სწორედ ავტორის სტილი კონკრეტულ ნაწარმოებში, რომელიც აუცილებლად უკავშირდება მისი ჩანაფიქრის განხორციელებას, როგორ უნდა მას წარმოადგინოს პრობლემა და რა საშუალებით დააფიქროს ამ პრობლემასა თუ მხატვრულ სახეზე მკითხველი. ეს კრიტერიუმი საკმაოდ მაღალქულიანია და მაღალი ქულა იწერება იმ შემთხვევაში, თუ კარგად არის ჩამოყალიბებული მსჯელობა და დადასტურებული მსჯელობა კონკრეტული მაგალითებით ავტორის სტილის შესახებაც ამ კონკრეტულ ეპიზოდში და არა საერთოდ. და აგრეთვე გამოყოფილია ტროპული მეტყველების საშუალებები, რომელთა შესახებაც, აი მე დღანაც მოგახსენეთ, მხოლოდ ჩამოთვლილი კი არ არის, არამედ გახსნილია ამ ტროპულ საშუალებათა მიზანი, რატომ, რისთვის იყენებს ავტორი ამ მხატვრულსა და რას გვაძლევს, რა ინფორმაციის მატარებელია ეს მხატვრული საშუალება, ეს ტროპი, რა ინფორმაციას აძლევს მკითხველს ავტორის დამოკიდებულების თუ თვითონ პერსონაჟის შესახებ, რომელიც მან წარმოადგინა, ან მოვლენის შესახებ. ამიტომ მსჯელობა მეხუთე კრიტერიუმის მიხედვით რასაკვირველია, აი ესე ვიმეორებ, მსჯელობა და არა მხოლოდ ჩამონათვალი და აღნიშვნა.
მსჯელობა გულისხმობს არა მხოლოდ გამოყოფას და წარმოდგენას, დასახელებას ამ ხატული საშუალებებისა, არამედ რამდენადაც შესაძლებელია მათ გახსნას და მათი მიზან დასახულობის წარმოჩენას თქვენი ნაშრომის ფარგლებში. ყურადღება მიაქციეთ, რომ თუ კი ეჭვიგებარებათ რომელიმე ტროპთან დაკავშირებით, არის ის მეტაფორა თუ არის ეპითეტი თუ შედარება, თავი შეიკავეთ იმ კონკრეტული ტროპის წარმოდგენისგან და რაშიც არ გეპარებათ ეჭვი, მხოლოდ მის შესახებ იმსჯელეთ და ის წარმოადგინეთ, იმიტომ რომ ზოგჯერ ასახელებს აბიტურიენტი, მოსწავლე რამდენიმე ცდილობს გახსნას ნაწარმოების და თავისი თხზულების კონტექსტში მათი მიზანდასახულობა, მათი შინაგანი, მხატვრული შინაარსი, მაგრამ სწორად არასახელებს მას. აი მაგალითად შედარების შესახებ ამბობს მეტაფორა ან პირიქით და ასე შემდეგ. აი ეპითეტებს მივაქციოთ კიდევ ყურადღება. ხლა ეპითეტები არსებობს, რა არის ეპითეტი, ხო? მხატვრული განსაზღვრება. განსაზღვრება, ანუ საზღვრელი შესაძლოა იყოს ლოგიკური და შეიძლება იყოს მხატვრული. ამიტომ მივაქციოთ ყურადღება, რომ თუ მხატვრულია ეს საზღვრელი, ანუ მხატვრული შინაარსის მატარებელია და არა ჩვეულებრივი განსაზღვრება არ არის ის, აი მაგალითისთვის რომ გითხრათ დაუშვათ, ვიღაც არის ცისფერთვალება დაუშვათ, არა? ხა ცისფერთვალება ეს ბუნებრივი, იმას მართლა ცისფერი თვალები აქვს, მაგრამ თუ ზღვისფერი თვალები წერია, ის იქნება ეპითეტი, მაგრამ ხა ცისფერი როგორც ჩვეულებრივი ფერი, ის დასახელება ჩვეულებრივი ფერისა, ის არის ჩვეულებრივი განსაზღვრება და არ არის ეპითეტი. ნუ ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება, მაგრამ მე მინდა სხვა საკითხებზეც ვიმსჯელო და ამიტომ თავ შევიკავებ. და როგორც გეუბნებოდით, უნდა ვიცოდეთ ზუსტად იმ ტროპის სახელწოდება, რომელიც მოყვავს, იმიტომ თუ მეტაფორას ვიტყვით შედარების შემთხვევაში, მაშინ ცხადია, აი ერთი ასეთი შეცდომაც რომ დაუშვათ, რაც უნდა კარგად გეწეროთ ანალიზით თხზულებისა, ერთი ასეთი შეცდომის შემთხვევაშიც დაგაკლდებათ აქ ქულა და ამიტომ კარგად დავფიქრდეთ, რამდენად სწორად ვასახელებთ ტროპს, სახელწოდება მისი, რამდენად სწორად გვაქვს წარმოდგენილი. და რაშიც ეჭვი გვეპარება, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ კი მით უმეტეს ვასახელებთ საკმაოდ ბევრს და განვიხილავ, დავანებოთ იმ ერთს თავი, რაშიც ეჭვი გვეპარება და იმისთვის, რომ არ დავიკლოთ ქულა, თუ კი მით უმეტეს კარგად ვმსჯელობთ ამ კრიტერიუმის მიხედვით, ამიტომ შევიკავოთ თავი, რაშიც დარწმუნებული არა. ოღონდ აუცილებლად კიდევ ვიმეორებ, აუცილებლად შეასრულეთ ეს მითითებაც, ეს რატომაც უჭირთ ხოლმე და აი მაქსიმალურად სცადეთ, გაშალოთ მსჯელობა ტექსტის მხატვრული თავისებურებების შესახებ. მეექვსე კრიტერიუმი. ეს არის დამოუკიდებელი აზროვნება და ზოგადი განათლება. რაც შეეხება ზოგად განათლებას, ცხადია, ეს ყალიბდება წლების განმავლობაში და გულისხმობს ჩვენს ნაკითხობას, გულისხმობს ჩვენს ფიქრს დაკითხულის შესახებ, თუ საერთოდ ჩვენ გარშემო არსებული მოვლენების შესახებ, რაღაცის შედარებას, რაღაცის გააზრებას. ამიტომ თუ არ გვაქვს ამ ტიპის ერუდიცია, ძალით ერუდირებულად წარმოდგენა თავისა,
Aratu, helovnuria, aramet, arapet shemateps tmen nashlobs, ai razvgulisbob. Zogjer მოგხსენებათ ახლა ინტერნეტში 1000 რამ ქვეყნდება ინტერნეტის საშუალებით, ბევრი რამ არის ხელმისაწვდომი და ძალიან ხშირად არის ხოლმე სხვადასხვა ავტორის გამონათქვამები ამა თუ იმ საკითხის შესახებ, ხა ცნობილი პირების გამონათქვამები, ხო? Თუ კი ჩვენ ამას დავიზეპირებთ და მე რაღაცა სიტყვით ვეცდებით მივაბათ ჩვენს მსჯელობას, საკურველია ეს ხელოვნურია და ნაკლებად მოსალოდნელია მიესადაგოს, იმიტომ რომ ის ციტატებიც კონკრეტული ვითარებიდან გამომდინარე ფასობს და თუ კი ჩვენ არ ვიცით ეს სიტყვა იმ კონტექსტში როდის თქვა, ამა თუ იმ ავტორმა და რასთან დაკავშირებით თქვა, შესაძლოა ჩვენ ავცდეთ ჩვენს განვითარებულ მსჯელობას და აი მართლა მიწებებული ვით გამოვიდეს ეს ციტატა, რომელიც რასაკვირველია იგრძნობა, რომ არ არის გააზრებული საერთო კონტექსტში და აი მხოლოდ ხელოვნურად არის მიწებებული და აქედან გამომდინარე ეს არაფერს მატებს თქვენს ნაშრომს. აი ხელოვნურადაც რომ არ იყოს და მართლაც მიესადაგებოდეს, თუ კი ჩვენ არ დავასაბუთებთ, რატომ ჰგავს ან არ ჰგავს, რატომ გადახსენდათ კონკრეტულად ეს სიტყვები ამა თუ იმ ავტორისა, რა საერთო კონტექსტს შეიძლება გულისხმობდეს აი ეს არგუმენტი მსგავსება განსხვავების, აი რაც მოიხმეთ თქვენ დასადასტურებლად თქვენი მსჯელობისა. აი ესეც არაფერს არ ნიშნავს, ამიტომ ვეცადოთ ჩვენ, რომ ის რაც ვიცით და არა ესე გაზეპირებული რაღაც ფრაზები, მივუსადაგოთ ჩვენს მსჯელობას და არ არის აუცილებელი ჩავსვათ მაინდამაინც ბრჭყალებით მოვიტანოთ სხვა ავტორთა ნააზრები, ის ჩვენ შეიძლება გვახსოვდეს, როცა წაკითხული გვაქვს რაღაც, როცა ერთი მოვლენა გვახსენებს მეორეს და ამ ხრივ აფართოებს ჩვენი მსჯელობის კონტექსტს, ის ჩვენ შეიძლება დავასახელოთ და ვიმსჯელოთ ყოველგვარი ციტატის გარეშეც. და ხანდახანეთით არისიც არის, რომ არ არის ხოლმე აუცილებელი აბიტურიენტის ერუდიცია ძალიან კარგად ჩანს მის მსჯელობაში, თავის დაუნებურად, აი აბსოლუტურად თავის დაუნებურად წარმოადგენს ხოლმე საკუთარ ინტელექტს, იმიტომ რომ თავისთავად ლექსიკა, რომელიც მიმდინარეობს აი სწორედ მისი წაკითხული ლიტერატურიდან, მისი მსჯელობის მიმართულებები, დიაპაზონი თავისთავად ქმნის შთაბეჭდილებას მისი ნაკითხობისა, მისი ერუდიციისა, ასე რომ ხელოვნურობას დავანებოთ აქ თავი და ჯობს გავიხსენოთ ის, აი უფრო ბუნებრივად შემოვიტანოთ მსჯელობაში ის, რაც ჩვენს გონებაში ასახულა და შთაბეჭდილება მოუხდენია და აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი აზრით მიესადაგება სწორედ იმ ნაწარმოებს, იმ პერსონაჟს, იმ ისტორიულ კონტექსტს თუ ასე შემდეგ. აი ახლა მე ისტორიული კონტექსტი ვახსენე და მივაქციოთ ამასაც ყურადღება. ისტორიულ კონტექსტს ყოველთვის აქვს დიდი მნიშვნელობა ნაწარმოების გაგებისას, ისტორიულ კულტურულ კონტექსტს. ვინაიდან ყოველი ნაწარმოები, მიუხედავად იმისა, რომ კლასიკად იქცევა ბევრი, მან ყოველ შემთხვევაში ხლა თქვენთან არ მოვა ისეთი ნაწარმოებები ეროვნულ გამოცდებზე, რომლებსაც რაღაც ისეთი ვიწრო კონტექსტი აქვს, ასე ვთქვათ, ისეთი, რომელიც აღარ გადაყვა საუკუნეებს და აღარ გადაყვება, ახლა მნიშვნელოვანი ნაწარმოებები გეძლევათ ხოლმე საანალიზოთ. ამიტომ ყოველ ნაწარმოებს აქვს თავისი კონტექსტი, რომელ ისტორიულ კულტურულ არეალშიც ის იშვა და ცხადია აქვს
tu ke es istoriuli khasiatis ეს ისტორიულ თემატიკაზე დაწერილია, აქვს სხვა ისტორიული კონტექსტიც, ხო? ესე იგი ნაწარმოების ისტორიული კონტექსტი, ესე იგი აღწერილი მოვლენების და ისტორიული კონტექსტი ავტორის ეპოქისა, რომელშიც ის იშველიებს სწორედ აი ამ მოვლენებს, რატომ აღწერს ამას. ამიტომ მივაქციოთ ყურადღება, ნუ ორივე შემთხვევა თუ გვაქვს ორივე ისტორიულ-კულტურულ კონტექსტს, თუ ერთი შემთხვევა გვაქვს და არ არის ის ისტორიულ თემაზე დაწერილი ნაწარმოები და ნუ აი ესეა წარმოდგენილი მოვლენები ჩვეულებრივ ეპოქის მითითების გარეშე და ჩვეულებრივ წარიმართება თხრობა, მაშინ მივაქციოთ ყურადღება რა ვითარებაში, როგორ, იმიტომ რომ ეს განსაზღვრავს იცით ავტორის სათქმეს. Რა უნდა უთხრას თავის თანამედროვე საზოგადოებას უპირველეს ყოვლისა ავტორმა და ცხადია ღირებულებები, რომლებსაც მხატვრული ლიტერატურა წარმოაჩენს, გადასწუდება ხოლმე სხვა ეპოქებს და სხვა საუკუნეებს, რაც ავლენს სწორედ ავტორის პროფესიონალიზმს, იმიტომ რომ ის გამოყოფს ისეთ საკითხებს, ის ყურადღებას ამახვილებს ისეთ პრობლემებსა და ფასეულობებს, რომლებიც აქტუალურად რჩება ხოლმე სხვა საზოგადოებებშიც, შემდგომ ეპოქებშიც და მივაქციოთ ამას ყურადღება, როცა ჩვენ გვინდა მიმშელოთ სწორედ უფრო ფართოდ მხატვრული ტექსტით წარმოდგენილი პრობლემის შესახებ, რაც ცხადია გამოავლენს თქვენს ერუდიციას, თქვენს ნაკითხობას და მივაქციოთ აქ ყურადღება, რომ აქ იგულისხმება არა მხოლოდ ზოგადი განათლება, არამედ დამოუკიდებელი აზროვნება. აი, რას გულისხმობს დამოუკიდებელი აზროვნება? დამოუკიდებელი აზროვნება რასაკვირველია, საერთოდ ჭირდება ადამიანს და ის ყოველთვის არ უნდა იყოს დამოკიდებული სხვის ნააზრებზე, ხას და არ უნდა იყოს ხო ერთი აზრი ყველაფერთან დაკავშირებით. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს დამოუკიდებელი აზროვნება უნდა ეყრდნობოდეს ტექსტს. ჩვენ თუ თვითმიზნად გავიხადეთ ის, რომ რაღაცა ვთქვათ ორიგინალური და ამით დავიმსახუროთ შეფასება ამ კრიტერიუმის მიხედვით, რა თქმა უნდა, ეს არ იქნება სწორი, ვინაიდან დამოუკიდებელი აზროვნება გულისხმობს ტექსტის მონაცემებიდან გამომდინარე ჩვენს ხედვას, რომელიც რა თქმა უნდა უნდა ეყრდნობოდეს ტექსტს და არ უნდა იდგეს მის მიღმა მხოლოდ ორიგინალობის გამო. ამიტომ მივაქციოთ ამასაც ყურადღება და ეს არის სამქულიანი კრიტერიუმი და ვეცადოთ, რომ აქ რაღაც ქულა მაინც დავიმსახუროთ, ოღონდ როგორც მოგახსენეთ, დავიმსახუროთ არა ხელოვნურად რაღაცის მიერთებით ნაწარმოებთან, არამედ ადეკვატური უნდა იყოს ჩვენს მსჯელობაში. ეს ორიგინალური ხედვა იქნება ეს თუ ფართო დიაპაზონი, წაკითხული და განცდილი მხატვრული ლიტერატურისა თუ ეპოქის კონტექსტის, კულტურულ-ისტორიული კონტექსტის შესახებ. მეშვიდე კრიტერიუმი, ახლა მე უცებ დავამთავრებ ამ კრიტერიუმებს და გადავალ უკვე კონკრეტულ ანალიზზე, ტექსტიდან რაღაც მაგალითს წარმოგიდგეთ. მეშვიდე კრიტერიუმი არის ფაქტობრივი სიზუსტე. მეშვიდე კრიტერიუმი გულისხმობს ეს ფაქტობრივი სიზუსტე გულისხმობს, აი გავარჩიოთ ოღონდ, ხო, პირველი კრიტერიუმი იყო ტექსტის ადეკვატური გაგება და გააზრება, ხოლო აი მეშვიდე არის ფაქტობრივი სიზუსტე. რა განასხვავებს ამ ორ კრიტერიუმს ერთმანეთისგან და რა შემთხვევაში დაგვაკლდება ან არ დაგვაკლდება ქულა? ჩვენ ვისაუბრეთ ტექსტის ადეკვატურ გაგებაზე და შეგახსენებთ, ის გულისხმობს მოცემული ტექსტის ადეკვატურ გაგებას, ანუ რაც იქ წერია, რომ გავიგოთ სწორად. მაგრამ აი სწორედ გამომდინარე იქედან, რომ
მოგეთხოვებად კიდეც დავით ორიენტებით ცდილობენ რომ გავლონ პარალელები სხვადასხვა ტექსტთან, ჩასვან პრობლემა ისტორიულ-კულტურულ კონტექსტში და იმ სჯელონ მის შესახებ. აი ამ შემთხვევაში ზოგჯერ გარედან შემოტანილი, ანუ არა ის რაც მოცემულია დავალების ტექსტით, არამედ ტექსტს მიღმა ინფორმაცია, რომელიც შემოგვაქვს ჩვენს მსჯელობაში, თუ კი არ არის სწორად დასახელებული და მითითებული, მაშინ აქ დააკლდება აბიტურიენტს ქულა. ერთ ამგვარ შეცდომაზეც კი ეს სულ ერთქულიანია და ამიტომ ერთი შეცდომა იქნება აქ თუ ორი, ის ერთი ქულაც დაგაკლდებათ, აი რას გულისხმობ მაგალითად. თუ კი ჩვენ მოგვაქვს პარალელისთვის დაუშვათ აკაკი წერეთლის რომელიმე ლექსიდან სტრიქო, აი დაუშვათ ვიმოწმებთ აკაკი წერეთლის განთიადიდან რაღაცას და ადეკვატურია დამოწმება. ოღონ ჩვენ გვეშლება და გგონია ეს ლექსი ილია ჭავჭავაძის. ეს არის ფაქტობრივი შეცდომა. ფაქტობრივი შეცდომა ისიც თუ ჩვენ დაუშვათ რაღაც მოვლენა მოგვაქვს ასევე პარალელისთვის. Ну, ყოველთვის ჭირდება ჩვენს მსჯელობაში, მაგრამ ჩვენ გვეშლება მოვლენა, რომელიც უბრალოდ ქვეყანა, რომელშიც ეს მოვლენა მოხდა, საუკუნე, რომელშიც ეს მოვლენა მოხდა. ამიტომ ყურადღება მივაქციოთ. მე არ გამომრიცხავ, რომ ხანდახან შეიძლება ეს მექანიკური შეცდომა იყოს, აი მაგალითად აკაკი წერეთლის და ილია ჭავჭავაძის შემთხვევაში, ხო, მექანიკურად, მაგრამ ახლა ვერავინ ვერ შეაფასებს ამას, ესე ვერავინ ვერ გაიგებს, რომ ეს მექანიკურია თუ აბიტურიენტმა არ იცის ლექსი ვისია. ამიტომ თქვენ გაქვთ საშუალება დაწეროთ შავად, როგორც ეძახია ხო, ანუ წინასწარ დაწეროთ თქვენი თხზულება, შემდეგ ის გადაიკითხოთ, გადაწეროთ და ესე დროს მიაქციეთ ყურადღება წერის პროცესში, როცა აი ამდენი გადაწერის, გადაკითხვის საშუალება გაქვთ, მექანიკური შეცდომები ამ დროს არ უნდა დაუშვათ და უნდა მიაქციოთ ამას ყურადღება. ერთი სიტყვით, ფაქტობრივი სიზუსტეც არის ერთქულიანი, აი ამ საერთო 30 ქულის ფარგლებში. და შემდეგ არის შემდეგი კრიტერიუმები, მე-7 არის ლექსიკა და სტილი, მე-9 არის მორფოლოგიური, ორთოგრაფიული და სინტაქსური შეცდომები და მე-10 კრიტერიუმი არის პუნქტუაცია. მე ხლა ბევრს ამის შესახებ არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად არის ეყრდნობა ამ კრიტერიუმების მიხედვით ნაშრომის კარგად შეფასება, ზოგადად გრამატიკული კატეგორიების, გრამატიკული წესების, მართლწერის წესების ცოდნას და ეს უნარები და ეს ცოდნა თქვენ გჭირდებათ ტექსტის რედაქტირების დროსაც და შესაბამისად თუ ჩვენ ვიცით რა არის სინტაქსური შეცდომა, რა არის მორფოლოგიური შეცდომა, რომ ეს სიტყვა ასე უნდა დაიწეროს, რომ ეს კონსტრუქცია სინტაქსური წინადადების შიგნით ასე უნდა აიგოს, მაშინ ცხადია და ვიცით როგორ სად და რა შემთხვევაში იწერება ესა თუ ის ასვენი ნიშანი, ცხადია აქ არ დაუშვებთ ან ძალიან მცირე რაოდენობით დაუშვებთ შეცდომებს. აი ერთი მინდა ვთქვა ლექსიკისა და სტილის შესახებ, ცხადია იმ ტიპის შეცდომები, რომლებიც დღეს ძალიან გავრცელებულია საზოგადოებაში და ხშირად აბიტურიენტებსაც გონიათ ის სწორი ფორმა, სტილისტური თვალსაზრისით ვამბობ. არადა აქ ბევრი რამ შეიძლება იყოს კალკი, როგორც ლექსიკური, ისევე სინტაქსური კონსტრუქციის თვალსაზრისით, ანუ კალკირება, ხო? აქ არის ატროფია სიტყვისა და ათასი სხვა რამ, ამასთან დაკავშირებით სხვა ვებინარები ჩატარდა და მე ხლა ბევრ დროს არ დაუთმობ ამას. ასეთ შემთხვევაში რასაკვირველია ახლა შეიძლება ამ ტიპის ფრაზეოლოგია
თქვენს თემებშიც გამოჩნდეს თხზულების ანალიზში, მაგრამ ვეცადოთ, რომ აი გადაკითხვის დროს ავარიდოთ თავი ამგვარ სტილისტურ ხარვეზებს. მაგრამ არა მხოლოდ სტილისტური ხარვეზები, როგორც მე თქვენ წაგიკითხეთ, ლექსიკა და სტილი ფასდება, ხო? და აქ შეფასების კრიტერიუმი გულისხმობს, რომ ნაშრომში აზრი ენობრივად ზუსტად და მკაფიოდ არის შერჩეული, დასმული ამოცანი, გამოხატული, შერჩეულია დასმული ამოცანი შესაპერისი სტილი და გვხვდება ორიოდე სტილისტური ხარვეზი, ასეთ შემთხვევაში უმაღლესი შეფასება ეწერება ამ კრიტერიუმით. ესე იგი, ნახეთ რა ხდება, მხოლოდ სტილისტური ხარვეზების არსებობა არ განაპირობებს ან არ არსებობა ამ კრიტერიუმის მიხედვით შეფასებას. თქვენი ლექსიკა უნდა შეესაბამებოდეს, ნუ უნდა იყოს ლექსიკა მდიდარი, არ უნდა იყოს ღარიბი და ცხადია უნდა შეესაბამებოდეს იმ მსჯელობას, იმ საკითხების შესახებ მსჯელობას, რომელთა შესახებაც გაშლას თქვენი თვალსაზრისისა გთხოვეთ სწორედ დავალების მიხედვით. აი ხო მოდით გადავიდეთ კონკრეტულ მაგალითებზე. ძალიან ბევრი აბიტურიენტი კითხობს ხოლმე, რომ წარმოვადგინოთ კონკრეტულად დამუშევარი ეროვნული გამოცდებისა და ის თუ რა როგორ შეფასდა ის და რატო. ხლა უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ეროვნული გამოცდების ნამუშევრები არის პერსონალური ინფორმაცია, რომლის ნახვა თავიანთი პირადი ნომრის საშუალებით შეუძლიათ მხოლოდ აბიტურიენტებს და არავის არ აქვს უფლება აბიტურიენტის ნაწერი ესე საჯაროდ გამოიტანოს და აჩვენოს დანარჩენ საზოგადოებას და მით უმეტეს როგორ და რანაირად შეფასდა. ეხლა ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ თვითონ აბიტურიენტს არ აქვს მისი ნახვის უფლება. მოდით ორიოდე სიტყვით ამის შესახებაც გეტყვით. აბიტურიენტები ხშირად შიშობენ, რომ როგორ რომ დააკლეს მათ ქულან ასე შემდეგ. თქვენ ნახავთ თქვენს ნაწერებს როგორც შეასრულეთ, ანუ შეფასების შემდეგ ისა გამოცხადდება შედეგები, თქვენ ნახულობთ მხოლოდ თქვენთანაც. Ну, ეხლა თუ სურვილი გაქვთ, რომ ვიღაცა სხვა ნახოს, შეგიძლიათ მას გაუზიაროთ, მაგრამ ეს არის პერსონალური ინფორმაცია, შეგიძლიათ თქვენ ნახოთ და იქვე ქვეყნდება არამხოლოდ საერთო ქულა, არამედ კრიტერიუმების მიხედვით, რა კრიტერიუმში რა შეფასება დაიმსახურეთ. შესაბამისად, თქვენ შეგიძლიათ დათვალოთ, როგორც გრამატიკული შეცდომები, თუ კი შეიძლება გონიათ, რომ სწორად შეასრულეთ, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდება, რომ დაუშვით შეცდომა, თქვენს ასოე ნიშანი თავის ადგილას არ არის, ან რაღაც გაუმართავია წინადადება, ან არ არის მსჯელობა ადეკვატური, ან დაუშვით ფაქტობრივი შეცდომა და ასე შემდეგ. ასე რომ თქვენ გეძლევათ ნაწერი გამოქვეყნების შემდეგ და შეგიძლიათ ის დააკავშიროთ კრიტერიუმების მიხედვით შეფასებასთან, რომელიც ასევე წარმოდგენილია, როცა თქვენ შედიხართ თქვენი პირადი ნომრით სისტემაში. ეს ერთი საკითხი. ახლა მეორე რითაც დავიწყე, წარმოუდგენელია აბიტურიენტის ნაწერის ესე გასაჯაროება სხვის მიერ, ნუ ამ შემთხვევაში კონკრეტულად ჩემ მიერ. ახლა მით უმეტეს მე არ მიმიწოდება ახლა ასე ხელი, თუ კონკრეტულად აბიტურიენტმა არ მთხოვა რომელიმე რომ წავიკითხო და მე რა გითხარ შეგიძლიათ გაუზიათ, მაგრამ ასეთ შემთხვევაში მე არანაირი უფლება არ მაქვს გავასაჯაროვო რომელიმე აბიტურიენტის ნაწერი და გითხარით ახლა არც მიმიწოდება ამაზე ხელი. ამიტომ ვინაიდან თხოვნა არის სწორედ აი ამგვარი ხშირ შემთხვევაში, რომ აი კონკრეტული მაგალითით დადასტურდეს თქვათ რა და როგორ უნდა დაწეროს აბიტურიენტმა, მე ვთხოვე ჩემს მოსწავლეებს რამდენიმეს ერთი დავალების შესრულება
imistuis rom tkventvis tarmomedgina dges da ai me vetsdebi ai ramdenime erta tarmuro gan mzgavseba gansqoveba vnakhot kho ai sakitkhebis mikhedvit tarmogidgenit rom ikneb uketesi tarmodgena shekeknat rogor unda shesruldes davaleba esike ai teorias rom tavi davanebot upro praktikulat nakhot tumtsa am tavitve getqut rom es shegnebulatat khlami ar damivalebia matvis da de ar შემისწორებია მათი ნაწერები რომ ეს ყოფილიყო იდეალური ნაწერები. აქ რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯეროთ ხარვეზების შესახებ, როგორც გრამატიკული თვალსაზრისით, აი პირიქით სწორედაც ეს მინდოდა მეჩვენებინა რომ ჯერ ერთი რომ განსხვავებულად ასრულებენ მოსწავლეები ერთსა და იმავე nu mă mai vali abiturientebi, ho, nu ucve, urtreși gamuțtebi, trebuie, nu abiturientebi. Gamuțtebi, buletas ruleben, da, ai rașam toa și șeitele, ba, is ceai toa los rucopil celobat, toara s rucopil celobat, da, ase șet. Imistui somt, cuentui supro, advilad, gasagebi, copilico, dacă ce druar de agui carga, imaze romuțho textit, agui kitha. Mă întreb mat și esrule bine teoria testura metodul cels movita ero erkian ero nu gamut să vedem cum se gizliat nahu test testi care este episodi șușani kis tame bidan Evzu taris episodi varskenis da brunebis șesahe pusasahleși Urișcămis episodul romedzahia, nasept quat, da, șemdec cu șușanikis camoketua, senak și guemis șemdec, misi tatsuam sahuri, te hlame avar, avikit havam spot miganiș nept episod, da, episodim tardeva, nu zigi, așa gled, ignșit nahotes episodi, da, șemdgomatorii se trisam uvidam keligi, da, zrat, aia, kedan, da, trebuli, episodi sruldeva imit, roca, Iacob Hucesi, Varskes, Miutas, Mismier Mutchovniu, Shushanikis, Sadedoplo, Samgaulebs, Kertot, Ayam Prazit, Sruldeba, Ipova, Oveli Gebula, da, Kuala, Tua, Mermeca, Ipos, Vinme, Rumelman, Ese, Sheinkos. Tavele Bespiroba, Iho Aseti, Anumiti Tepepi, რომლის მიხედვითაც თხოვდნენ აბიტურიენტებს მსჯელობას. Იმსჯელეთ ვარსკენის მხატვრული სახის შესახებ. Იმსჯელეთ როგორი ხატება ამ ტექსტში იაკობ ხუცესის მხატვრული სახე და მესამე მითითება იმსჯელეთ რა მხატვრული საშუალებებით არის რეალიზებული ამ ტექსტის მთავარი სათქმელი. Ну, აქ იგულისხმება, როგორც გითხრათ, შეიძლება ფორმულირება ცოტა სხვა და სხვანაირი იყოს, ხოლმე აქ იგულისხმება ცხადია, ესე იგი სტილი და მხატვრული საშუალებები, ანუ მთლიანად, ესე იგი მხატვრული თავისებურებები ტექსტისა. Ai cum modit nahut scoada scoa mustable, da, abiturient, ma se tocă ce mi mustable evident, da, arat schadia, es araris texte, da, și esrule buldava le baromul ceronu gamut stepse, cu am tu mai mima cu se hlahelt, matina ce rebi, da, chedea, veți tebi, tagi kithot, ai ram de nime, ma cu saseti, Da, da, va curdet aset rames. Nu modit, ai miti tebe bis mihedui tave githot, ai varskenis șesaheb, mșelobas, ithoda, pirveli epizodi. Da, tu gahsot mem ramdin mezotis timp tkvirom, arunda aftet miti tebe scla. A, cam ekshi, ați armut genilia, scoaciurțele sa intereso informația tuiton șușaniki șesaheb, ați magram, tu e gan miti teba arithos șușaniki șesaheb, mșelobas. Ca sa intereso informația de roa care istoret Georgikis tsols rom guinoshi aletsa akaris misi damokidebuleba im sisxlis mimart guemis mimart romelic ganhorciel da kho mastan dakavshirebit guemais varskenma kho mozdis sisxli chamtroulekve ar itkhoven mjelobas shushanikis shesakhe amito თქვენ ეს ეპიზოდები რა ჩუშანიკს უკავშირდება, მხოლოდ შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი დავალების პირობასთან შესაბამისობით. Ანუ გამოიყენოთ ეს ეპიზოდები ვარსკენის
an Iacob Huțesis meore da mititeba sore tamas gulis mogda kho ai am mititebebtan mimartebit da ara imjelot parto chushanikis shesakba is aris soret mititebis araadekvaturi gageba rotsa chven vtkhoven svas da vjelobt svaze am shemtkhovashi es informatsia მხოლოდ მითითებების მიხედვით დასახასიათებელი პერსონაჟებისთვის უნდა გამოიყენოთ. მოდით აი ნახოთ ახლა აი მე წავიკითხავ მხოლოდ პირველი მითითა და მიაქციეთ ყურადღება რამდენად განსხვავებულად წერენ. აი ზუსტად ეს არის რომ განსხვავებულად უნდა იყოს წარმოდგენილი და არა ერთნაირად. სხვათა შორის აი რაც შეიძლება დასაწყის როგორ დავიწყოთ თხზულების წერა. Ar არის შეცდომა რასაკვირველია და ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ის შეიძლება ჩვენ დავიწყოთ პირდაპირ როგორც უმრავლესობა აბიტურიენტისა იწყებს რომ მოცემული ნაწყვეტის მიხედვით და უშუალოდ ან თქვა ჩუჟანგის წამების ამ ეპიზოდის მიხედვით მაგრამ რა თქმა უნდა ახლა სასურველია რაღაცის ერთი წინადადებით უფრო ორიგინალურად დავიწყოთ ტექსტი მაგრამ ისეთი ფრაზით, რომელიც მიგვიყვანს მთავარ სათქმელთან, აი ასეთსაც წარმოგიდგენთ, არის ერთ-ერთ ნაწერში, მიგვიყვანს მთავარ სათქმელთან და რა თქმა უნდა არ არის საჭირო ახლა ამ ნაწარმოების შესახებ ვრცელი მსჯელობა. Ну, როგორც გითხარით და აი ამ შემთხვევაშიც მე ამ წუთში მიჭირავს 1 2 3 4 დავალება, 4 შესრულებული დავალება და ათა შორის არის განსხვავებულად დაწერილი მათ შორის ზოგი სწორედ ასე იწყება. Აი ნახეთ შუშანიკის პირველ მითითებას ავიკითხავ რომ მსგავსება განსხვავება ვნახოთ. შუშანიკის წამების მოცემული ნაწყვეტის მიხედვით ქართლის პიტიახშის ვარსქენის არაადამიანური ბუნება დასაწყისშივე კარგად ჩანს და შემდგომად ორი სატყვისა მოვიდა მგელი იგი დაძრად. Ვარსქენი სასტიკად მოეპყრო შუშანიკს, აღიღო ასტამი და უხეთ გამას თავსა და ჩაფლა და თვალი ერთი დაუბუშდა. Სწორედ ვარსქენმა აქცია შუშანიკი მოწამეთ. Მისმა ასეთმა მოპყრობამ შუშანიკს მისცა ძალა ებრძოლა საკუთარი პრინციპებისთვის. ეპიზოდში ნახსენები კაცი ერთი სპარსისგან განსხვავებით, ვარსქენი ვერაცნობიერებს იმას, რომ შუშანიკის წამებამ შესაძლოა ერი გამოაფხიზლოს, რომ დედოფლის მარტვილობა გახდეს ბიძგი ირანული პოლიტიკის წინააღმდეგ საბრძოლველად. Სწორედ ამიტომ მხოლოდ სპარსი კაცის გულმხურვალე ვედრების შემდეგ ბრძანა მან განტევება იმისი და სენაკსა ერთსა შეყვანება. შუშანიკზე ნერვიულობა სულაც არ არის მიზეზი იმისა, რომ ვარსქენი დილით ადრე შევიდა მის მოსანახულებლად სენაკში. Აშკარაა, მისთვის არ ჰქონდა მნიშვნელობა შუშანიკი იცოცხლებდა თუ მოკვდებოდა. ვარსქენი არაადამიანურ ქცევასთან ერთად უდიდეს ეგოიზმსა და უნდობლობას ავლენს სამკაულების დაბრუნების მოთხოვნისას. Როდესაც ხუცესი მას მიუტა შუშანიკის მიერ გამოგზავნილ ძვირფასეულობას, პიტიახში საგულდაგულოდ ათვალიერებს მას. ვარსქენი შუშანიკს აღარ მიიჩნევს თავის ცოლად და ამბობს, რომ იპოვოს ვინმე, რომელმან განკაფოს იგი. აღსანიშნავია ისიც, რომ მთელი ნაწარმოების განმავლობაში ვარსქენი არცერთ მონაკვეთში არ მოითხოვს შუშანიკისგან ჯულის შეცვლას. Ის ბრალსდებს მას იმაში, რაც უფრო მომგებიანია მისთვის და შეიძლება დედოფალმა თავი ვერ გაიმართლოს, კერძოდ ოჯახის მიტოვებაში. Ამ ეპიზოდის მიხედვითაც კარგად ჩანს, რომ ის აგინებდა თესტომსა მისსა და სახლისა მაოხრებლად სახელს დებდა მას. Ну, მიაქციეთ ალბათ ყურადღება, რომ ამოკრიფა მოსწავლემ ძირითადი ინფორმაცია, ასე ვთქვათ, თავისებურად რამდენადაც შეეძლო მის შესახებ მსჯელობა იმჯელა. Თუმცა მინდა გითხრათ, მოდით სხვა მაგალითებსაც წავიკითხავ, ხო და ნახავთ. Ან დავთქვათ აქვე, ფაქტობრივად შეიძლება ახლა ეს არ არის, ну, უკეთესი შეიძლება დაწერილიყო, მაგრამ არგუმენტირებული არის, ის სწორად ასახელებს თვისებებს, რომლებიც ვარსქენს აქვს და ადასტურებს ამას მონაკვეთის მიხედვით და ცდილობს ასევე ამოიწნოს, აი ახლა კაცი ერთი სპარსი ახსენა, ხო, სხვა შორის ეს იგი შეეცადა შემოეტანა სხვა დეტალიც, რომ რას
ეფუძნება ვარსკენის ასეთი ქცევა, ასე ვთქვათ, მიზნის შესრულებას, მაგრამ ვერ ასრულებს ამ მიზანს ისე, რომ მოთოკოს საკუთარი ემოციები და უფრო მშვიდად, ну ასე აღიქვამს აბიტურიენტი, რომ აი კაც ეხა ეს საინტერესოა საერთოდ სპარსი კაცის სახე, ხო? და ეცადა რომ ეს ნიუანსი შემოეტანა, რომ აქ უფრო გონივრულად სიტუაციას უდგება სპარსი კაცი, ამიტომაც ეხვეწება, თუმცა ამაზე არ განავრცო მსჯელობა, უბრალოდ შემოიტანა ეს ედვარი მინიშნების სახე. მაგრამ აი სხვა მოსწავლე, ასე ვთქვათ, ამას უფრო მეტად განავრცობს, მაგალითად. კერძოდ იმას, რომ არ ითხოვს ვარსკენი კონკრეტულად არც ერთ ეპიზოდში სარწმუნოების უარყოფას შუშანიკისგან, თუმცა რასაკვირველია, მიზანი ეს არის, მან ეს პირობა მისცა არა მხოლოდ ირანის შას, არამედ გამაზდიანება ჯერ თავისი ოჯახისა და შემდგომ ალბათ სწორედ საპიტიახშოს დიდი ნაწილისა არის სწორედ მის პოლიტიკურ ინტერესებში. და აი ნახოთ, რას წერს სხვა მოსწავლე, მე ვიმეორებ, მოსწავლე მომავალი აბიტურიენტი, ეს არ არის ეროვნულ გამოცდებზე შესრულებული დავალება. დავალება კი იყო მოცემული, მაგრამ ეს შესრულებულია მოსწავლეების მიერ, რომლებიც ჯერ არ გასულან ეროვნულ გამოცდებზე. მოცემული ტექსტი არის ნაწყვეტი იაკობ ხუცესის თხზულებიდან შუშანიკის წამება. ავტორმა ვარსკენის მხატვრული სახე დასაწყისშივე ცხადად დაგვიხატა, როცა მას მგელი უწოდა. იგი მართლაც დაუნდობელი და გაცოფებულია. არა მხოლოდ შუშანიკს, არამედ საკუთარ ძმასაც ფიზიკურად გაუსწორდა. აი, ნახეთ, წინა ნაწერში ეს ძმის ეპიზოდი, როგორც ჩანს, გამორჩა, არ მიაქცია ყურადღება მოსწავლემ, ხოლო ამ შემთხვევაში ამ მოსწავლემ მიაქცია მას ყურადღება. თითქოს მექანიკურად მოქმედებს, ყველას და ყველაფერს ვნებს, რაც კი წინ დახვდება. ვარსკენი აფექტის მდგომარეობაში, აი ნახეთ მის აფექტურობა მისი ქცევისა გამოკვეთა, ხო? ვერ ერევა საკუთარ ემოციებს. მისი ქცევის აფექტურობას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ მას შემდეგ, რაც შუშანიკი მოიკითხა და თავად შევიდა მის სანახავად, გაუკვირდა, როგორც ავტორი მოგვითხრობს, იხილა იგი და დაუკვირდა დიდძალი იგი სიმსივნე შენ მისი. აი ნახეთ, მე შეგნებულად გიკითხავთ სხვადასხვა მოსწავლის მიერ შესრულებულ დავალებებს, გამომდინარე იქიდან, რომ ვნახოთ, აი რამდენი ეპიზოდი იყო ყურადღების მისაქცევი, მაგრამ ერთმა სხვა ეპიზოდებზე გაამახვილა ყურადღება, მეორემ სხვა ეპიზოდები ამოარჩია უფრო მეტად სამსჯელოდ, თუმცა აი ყველა შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ ეს და აი ამ მითითებაზე მსჯელობა სრულყოფილად ჩაითვლება. ეხლა სრულყოფილება არ ნიშნავს მაინდამაც აი ყველაფერი, რომ ვთქვათ, ნუ უნდა ვთქვათ ძირითადი და მთავარი, ხო? შეიძლება რაღაც გამოგვჭეს, მაგრამ მსჯელობა ჩვენი უნდა იყოს არგუმენტირებული ტექსტით და ჩვენ ორივე შემთხვევაში ვხედავთ, რომ ეს არის. აი ნახეთ, იხილა ეგ დაუდიძალი სიმსივნე მისი. ალბათ ვერ ვიტყვით, რომ ვარსკენმა საკუთარი ცოლი სრულიად უგულებელყო. აი ნახეთ, ერთი წერს, რომ არ შეიბრალაო, ეხლა მეორე წერს, რომ ალბათ ვერ ვიტყვით, რომ სრულიად უგულებელყო, თუმცა რა თქმა უნდა, ეხლა ისიც გამორიცხავს მის შებრალებას. აი დავაკვირდეთ, სრულიად უგულებელყო, რადგან მაინც ინტერესდება მისი მდგომარეობით. თუმცა ამ მდგომარეობის სიმძიმე მას არ უშლის ხელს სანადიროდ წასვლაში. აი ნახეთ, აქ უკვე ციტატა არ არის, მაგრამ მოვლენა, ანუ არგუმენტი თავისი სიტყვებით არის გადმოცემული, ხო? ეს კი რამო არ უშლის ხელს სანადიროდ წასვლაში. მიუხედავად ვარსკენის ფეთქებადი ხასიათისა, ის საკმაოდ გონივრულად მოქმედებს. აი ერთი წერს, რომ აფექტური მდგომარეობა მას ხელს უშლის გონივრულ მოქმედებაში, მაგრამ მეორე ყურადღებას ამახვილებს გონივრულ ქცევაზე სხვა თვალსაზრისით, არა აი იმ თვალსაზრისით, რაზეც სწორედ
არაადეკვატური ქცევა მისი, რაზე დაყრდნობითაც არაადეკვატური მისი ქცევა და არაგონივრულობა გამოკვეთა ერთმა აბერმა. ნახეთ, რა ნიუანს შემოიტანს მეორე მოსწავლე, ასე ვთქვათ, გონივრულად მოქმედებს. შუშანიკის გატეხას ის ოჯახური გარემოს შექმნით ცდილობს. დარწმუნებულია, რომ ამგვარად მასზე ფსიქოლოგიურად იმოქმედებს. სწორედ ამიტომ გადაწყვიტა პურობა მხოლოდ ჯოჯიკისა და მისი ცოლის გარემოცვაში გაემართა. ისინი ხომ შუშანიკისთვის უახლოესი ადამიანები იყვნენ, თანაშეზრდილნი და ასე შემდეგ. ანუ ხვდებით, მთავარია ტექსტიდან ამოვიღოთ საჭირო ინფორმაცია, ნიუანსები იმისთვის, რომ ვიმსჯელოთ პერსონაჟის სახის შესახებ და როგორც გითხარით, ვარსქენის შესახებ უნდა იმსჯელოთ დავალებით, მაგრამ შუშანიკის შესახებ რაც არის ნათქვამი, ის უნდა გამოვიყენოთ დავალების პირობის შესაბამისად, ანუ ვარსქენის სახის დასახატად ერთ შემთხვევაში და ნუ მეორე მითითება იყო იაკობ ხუცესის მხატვრული სახის შექმნა. ახლა მე მინდა კიდევ თქვენ წაგიკითხოთ, რომ გითხარით, რომ ყველა ერთნაირად არ იწყებს ხოლმე, მეთქე მესამე მოსწავლის ნაწერი როგორ იწყებს, ისე ორ შემთხვევაში იყო, ნახეთ, შუშანიკის წამის მოცემული მონაკვეთის მიხედვით, სხვა შემთხვევაში არის მოცემული ტექსტი, არის ნაწყვეტი. აი ნახეთ, მესამე მოსწავლე ამას იწყებს ასე. მეხუთე საუკუნის ქართლში მეტად რთული ვითარება იყო. თავნება ფეოდალებს ხელს არ აძლევდათ, აი რომ ვამბობთ ჩვენ, რომ ვრცელი შესავალი რაღაცაზე კი არ არის საჭირო. აი ნახეთ, პირდაპირ მიდის თავნება ფეოდალებთან, ანუ ამით უნდა შექმნას ვარსქენის ქსეების მოტივაციის საფუძველი, ანუ ვარსქენის სახისთან მიდის, ხო? თავნება ფეოდალებს ხელს არ აძლევდათ ერთიანი საქართველო. მათ სურდათ საკუთარ საპიტი ახშოებში ებატონათ. სწორედ ამიტომ ვარსკენი გადაწყვეტს, რომ ზურგი გაიმარჯვოს სპარსეთის მეფით, არადა პირველ იგიცა იყო ქრისტიანი, ნაშობი მამისა და დედისა ქრისტიანი. და ნახეთ, ამ ეპიზოდში ეს არ არის, მაგრამ აბიტურიენტმა გაიხსენა, მოსწავლემ უფრო სწორედ, ახლა რომ აბიტურიენტი იქნება და თქვენსავით მოუწევს ეროვნული გამოცდების ტესტის შესრულება, მან გაიხსენა წინა ნაწილიდან ვარსკენის შესახებ ინფორმაცია და სწორად შემოიტანა ის ტექსტში, ციტატის სახითაც აქვს შემოტანილი, ბრჭყალებით დამოწმებული, რაც რა თქმა უნდა ახლა მატებს ღირსებას, ამ მსჯელობას იმით, რომ აი მოცემული ტექსტის გარდა მან სხვა რამეც იცის ამ პრობლემის შესახებ, ხო? იგი ირანის შაჰს შეპირდა, რომ შუშანიკსა და საკუთარ შვილებს მაზდეანობას მიაღებინებდა, მაგრამ თხზულებაში არსად არ ჩანს ისეთი ეპიზოდი, რომელშიც ის აიძულებს ცოლს რელიგიის შეცვლას. მისი ზრახვები დაფარულია. ნახეთ, ახლა ეს ფარულ ზრახვებზე ამახვილებს. იმ ნაწერებშიც იყო ამაზე გაბახულებული ყურადღება, მაგრამ აი სხვა ლექსიკით, სხვა ნიუანსით ცდილობს მესამე მოსწავლე ამის შესახებ მსჯელობას. მისი ზრახვები დაფარულია. ის ცდილობს ყურადღება გადაიტაროს ისეთ რამეზე, რომელთან მიმართებითაც შუშანიკი შეიძლება მართალი არ იყოს. თუ ყოველ შემთხვევაში ვარსკენის ახლა სხვა საკითხია, რომ შუშანიკი იტყვის, ხო, რომ არა დამონებულ არს დაიგინა ძმაი, არამედ განიყენენ, ან იტყვის არა თუ მიაღმემართა ხატი იგი და მიმცადავამ ხუ და ასე შემდეგ. მაგრამ ვარსკენის თვალსაზრისით შუშანიკი როგორც ოჯახის დამანგრეველი და ამით სხვა შორის ფარავს ის საკუთარ ზრახვებს, ხო? უფრო სწორედ საკუთარ ღალატს, რომ ან უარყო ქრისტე და აქ ეძებს ბრალს შუშანიკს. აი ამ ნიუანს ითვალისწინებს სწორედ ეს მოსწავლე, როცა წერს, რომ მას სურს ყურადღება გადაიტანოს ისეთ რამეზე, რომელთა მიმართებითაც შუშანიკი შეიძლება მართალი არ იყოს. აი ნახეთ, შეიძლება ამბობს, იმიტომ რომ ამ წუთში ვთქვით ჩვენ, რომ შუშანიკს აქვს ამ თვალსაზრისითაც გასამართლებელი საფუძველი, მაგრამ ვარსკენის თვალსაზრისით არა აქვს.
Amit omarom sahlisa maohreblat, ai sucuestore ta moțemul epizocia, sahlisa maohreblat, sahl zdevda mas. Ce mi-a zrit pitea și sustine vispiro nebara, dar n-a autorit ers. Vitarța mhețim zinoare, ioda de izahta, vitarța sopi. Minai dar hagiografia zara hasiatevs personajis ar sobri vițurileva, nacheta ez mostavle stilus upro parto contextii zar muadginos varskenis sahe da apșept coași isi șuelieps hagiografii zai janris canonis mihedwit, am janris janrira sa zugulis, mop zai amitats შექმნას წარმოდგენა ვარსკენის შესახებ. Ანუ ამითაც ამჟღავნებს ის, რომ მან ამ ჟანრის კანონი, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად იცით, ხო? იცით. ჰაგიოგრაფიას არ ახასიათებს პერსონაჟის არსობრივი ცვლილება, ვარსკენი როგორც უარყოფითი პერსონაჟი ამბის განვითარების დასაწყისიდან ბოლომდე არის და რჩება მტარვალად. Misi sanadiro casula ar unda gavigot, rogorc dardis gasakarveblat sasakhlis datoebas. Khochurs aris aseti tvalsazrisi, nu jer kidev adre gamutkmuli, ro is gaekca tavis darts, tavis gansteps, magram ჟანრის კანონიდან გამომდინარე და არა ესე რომანული რომანის ასე ვთქვათ რომანული სიყვარულის რომანტიკიდან გამომდინარე, ხო? რა თქმა უნდა, ეს არ არის დასაშვები და აი როგორც წერს სწორედ ეს მოსწავლე ის ასე ამბობს, რომ არ უნდა გავიგოთ როგორც დარდის გასაქარებლად სასახლის დატოვება, ის როგორც ანტიგმირი, აი მიაქცეთ ყურადღება, ემსახურება ნაწარმოებში მოწამის სახის წარმოჩენას, მასთან დაპირისპირებაში ხატება შუშანიკის ღვაწლი. ეს საინტერესო მსჯელობა აქ ნახეთ. თუ თქვათ უფრო კონკრეტული დედ, მაგრამ აი ყველა შემთხვევაში, რაც მე წაგიკითხეთ ახლა, ეს მითითება ყველას კარგად აქვს შესრულებული. აზრი სწორია, ტექსტი ადეკვატურად არის გაგებული, ადეკვატურია ციტირება, მაგრამ ნახეთ, აი ახლა რასაც გიკითხავთ, ამ მსჯელობაში კიდევ სხვა ცოდნა და ერუდიცია შემოტანილი, რომელიც რა თქმა უნდა გავლენას იქონიებს აი მეხუთე კრიტერიუმის მიხედვით შეფასებაში, თორე აი მეოთხე კრიტერიუმის მიხედვით შემეშალო, მე მგონი მეექვსე კრიტერიუმი უნდა მეთქვა. Ახ არგუმენ ეს იგი განათლება და წიგნიერება მეექვსე კრიტერიუმია, დიახ, და მოკიდებელი აზროვნება და ზოგადი განათლება. თუმცა აი მეოთხე კრიტერიუმის მიხედვით ეს დავალება ყოველას კარგად აქვს. ეს ერთი მითითება შეს ჩვენ ახლა ვერ ვასწრებთ ყველა მითითების შესახებ ჯელობას დროისადაც დასრულდა, მაგრამ არა უშავს 10-20 წუთი შეგვიძლია კიდევ გავაგრძელოთ ეს ვებინარი, ხო? Ну, ხვდებით ალბათ განსხვავებას. ისე ვიმეორებ, ყველა რაც აგიკითხეთ მითითებას სრულყოფილად ასრულებს, მაგრამ აი ამ სრულყოფილი მითითების შესრულების ჟამს, აი ამ წუთში რასაც გიკითხავთ, შემოტანილია სხვა ნიუანსებიც, რომელიც მნიშვნელობას იქონიებს სწორედ სხვა კრიტერიუმით შეფასებაშიც. ანუ ერთგვარად წაეხმარება ამ კონკრეტულ მოსწავლეს, თუ კი ასე დაწერს და უშვათ ასეთი მახასიათებელი, ну, წაეხმარებოდა, მოდით, რომ დაეწერა მას 2018 წელს ეს დავალება, რომ შეესრულებინა, ხო? აი გავაგრძელოთ კიდევ, მასთან დაპირისპირებაში ხატება შუშანიკის ღვაწლი. შუა საუკუნეების ფერწერაშიც ასეთი ხედვა. Იდეალურ გმირს ხატავდნენ სახით მაყურებლისკენ, ხოლო უარყოფით პერსონაჟებს პროფილით. აი ძალიან საინტერესო რაღაცები შემოაქვს, ხო? ამ დროს არ ცდება ის აბსოლუტურად მსჯელობა სწორედ ვარსკენის შესახებ და ამბობს, რომ ვარსკენი იხატება შუშანიკთან დაპირისპირებაში ანტიგმირია და ასე შემდეგ, იშველებს ფერწერის მაგალითებს, იშველებს ჟანრის კანონს და ასე შემდეგ.
Varskeni sahisa da bunebis gasazreblat sakuradreboa moceguli monakvetis dasasrus natkvami sitkvebits sadedoplo samgaulebis shesakheb mermetsa ipos vinme romelman ese sheimkos pitiakhshi romelit saguldagulot itflis dabrunebul samgauls tamamat ambobs damoqvebul sitqvebs tumtsa vitit rom man amis shemdegats araertkhel mostkhova shushanikshi dabruneba nakhet abituri mostavle isev tstilobs rom gadasts'des natsarmoebis sva epizods და სხვა ეპიზოდებს, რომლებიც მან იცის, ვინაიდან ეს სკოლაში შესწავლილი ნაწარმოებია და ამ კონკრეტულ ეპიზოდს სამკაულების დაბრუნებისა, როცა ვარსკენი ამბობს, რომ გამოჩდება ვინმე, ვინც შეიმკობს, ვინც დამშვენდება სამკაულებით, მოსწავლე ამ ეპიზოდის შესახებ იტყვის, რომ ვარსკენი ამას ახლა კი თამამად ამბობსო, მაგრამ შემდეგ ბევრჯერ შეცვლის კაპოტის ამ თვალსაზრისს, იმიტომ რომ მას არაერთხელ მოსთხოვს კიდევ შინ დაბრუნებას. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, რითაც რა თქმა უნდა, ეხლა ამ ეპიზოდით მას უნდა თქვას, რომ პრინციპოც არის ვარსკენი, ხო? ეხლა წინისაუბრა როგორც ატიგმირზე ისაუბრა, როგორც წარვალზე და ასე შემდეგ აგრძელებს მსჯელობას. აი მე მინდოდა მხოლოდ დამენახებინა თქვენთვის, რომ ყველა ეს შემთხვევა ვიმეორებ, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ თელ თემებს ვერ წავიკითხავთ, იმიტომ რომ უფრო გაგეფანტებათ აზრი. აი მე ერთი ეპიზოდი წავიკითხე, ხო, ერთი მითითების შესახებ მსჯელობა. სამი თუ ოთხი ნაწერიდან, მოსწავლის მიერ შესრულებული ნაწერიდან და მინდა გითხრათ, რომ ვარსკენის სახე ყველგან სრულ ყოფილად არის შესრულებული, წარმოდგენილი, დაყრდნობით მოცემული ტექსტიდან გამომდინარე რეალობიდან, მაგრამ აი ბოლო ნაწერში ჩვენ ვნახეთ, რომ ეს მსჯელობა მოსწავლისა არამხოლოდ ამ კრიტერიუმით შეფასდება როგორც სრულყოფილი მსჯელობა, არამედ შეფასდება კიდევ სხვა კრიტერიუმითაც, ნუ ამ თვალსაზრისით დაიმსახურებს ის ქულას და რა თქმა უნდა ის აგრძელებს ამავე სტილში მეორე საკითხის შესახებ მსჯელობასაც და ნუ ახლა თქვენ შეიძლება გაინტერესებთ როგორ მსჯელობენ მესამე საკითხის შესახებ, კერძოდ, ну, მესამე დავარქვათ პირობითად, ხო, შეიძლება ეს მეორე იყოს მხატრული სამყარო. აი ნახეთ იმავე მოსწავლეს რომ მოусმინო. ჩუშანიკის წამებას ახასიათებს ანტინომიურობა, ეხლა ანტინომიურობა მოიხსენებათ არის ურთიერთ დაპირისპირებულობა. კერძოდ აქ არის დაპირისპირება მსოფლიოს ორდიდრან შორიდან დაიწყო ცოტა და მე მივამყარებულ სახეებსაც და პოლიტიკურ ორიენტაციებს შორის. ამასთანავე ნაჩვენებია ოჯახური დრამა, იმიტომ რომ აი გაგახსენებთ, აქ იყო მთავარი სათქმელიო, ასეთი მითითება ჰქონდა ტექსტ უკაცრავად, რომ შეგახსენოთ. იმჯელეთ რა მხატვრულს ასე არის რეალიზებული ამ ტექსტის მთავარი სათქმელი, ხო? და სოციურ საინტერესოა, რომ ის იშველებს ამ შემთხვევაში, ვიდრე უშუალოდ მხატვრულ საშუალებებს და ხატულ თავისებურებებს შეეხება, ის ამბობს, რომ აქ ნაჩვენებია ოჯახური დრამაც, რომლის დროს ავტორი თავად ხო ცოტა ვერ ვარ ნამდვილად ვარ თუ რამდენად დიდია ზღვარი სულიერ სიძლიერსა და უხეშ ძალას შორის, აი ამის თქმაც უნდა და აი საინტერესოა, რომ აქ სხვა ჩვენს ის იხსენებს ის იხსენებს სიტყვას, ну, რა თქმა უნდა, ახლა ზუსტი ციტირება არ არის და ამიტომ ბჭყალებში წარსვავს, ის იხსენებს სიტყვას აკამორჩილაძე საფრანგოტის ტეგნის ბაზრობაზე, როცა მან თავის მისასალმებელ სიტყვაში თქვა, რომ ქართველებს აქვთ დიდი მწერლობა, რომ 15 საუკუნის წინ დაიწერა ნაწარმოები, რომელიც არის ქალსა და კაცზე, პოლიტიკაზე, ოჯახზე და ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნახეთ, ამითაც ის ამდიდრებს თავის ნაშრომს და ცხადია,
ისევ და ისევ ქულას იწერს, ასე ვთქვათ, სწორედ ზოგად განათლება, წიგნიერების ორიგინალური ხედვის და ასე შემდეგ. Და ეს სიტყვა მოგეხსენება, ცრულდება ასე, რომ ეს ყველაფერი გვიდასტურებს, თქვა ნაკამორჩილაძე ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე, რომ ბევრი არაფერი შეცვლილა მას შემდეგ ამ 15 საუკუნეზე, ანუ ადამიანის შიგნით, ადამიანის ბუნებაში. აი აქედან გამომდინარე ის შემდეგ უკვე შლის სწორედ მხატვრული თავისებურებების შესახებ განავრცობს მსჯელობას და ამბობს თუ როგორ წარმოგვიდგენს ამ ყველაფერს ბევრი რო არაფერი შეადგენ. ნახეთ ახლა ეს სიტყვაც ძალიან ადეკვატურად მოიხმო იმ თვალსაზრისითაც, რომ სწორედ თანამედროვე მკითხველი, სწორედ 15 საუკუნის წინ დაწერილ ტექსტშიც სწორედ აი ავტორის მიერ გაშლილი მხატვრული თავისებურებებით სავსე ტექსტით ძალიან კარგად ხვდება ყველაფერს. ანუ შემდეგ უკვე არის მსჯელობა მგლის შესახებ, როგორც მეტაფორის, მოვიდა მგელი იგი ტაძრად, ნუ არის იქ შედარებები, არის კონტრასტი, აი შედარების ფონზე დამატებით იგი კონტრასტეც ამახვილებს ყურადღებას, რომ ვითარცა კრავი მგელსა ცხადია შედარება, მაგრამ აი კრავი და მგელი სწორედ აი კონტრასტს ქმნის მთავარ პერსონაჟებს შორის, რომელთაგან ერთი მოწამეა ცხადია და კრავია მსხვერპლია, ხოლო მეორე მტარვალი მგელი საპირისპირო ამ პერსონაჟისა და ეძლევს ჯოჯიკი გამოუღებს ხელთამისთა, როგორც კრავს შუშანიკს ვარსკენის ხელთაგან გამოიხსნის. მაგრამ ნუ აქ კიდევ ერთ შედარებაზეც არის გამახვილებული ყურადღება, რომელიც ხადე არის ტექსტში, ვითარც ამკვდარი იდო ქვეყანასა ზედა. ჩვენი დრო დასრულდა კი არა, უკვე გადავაცილეთ კიდეც ჩვენთვის გაკუთვნილ დროს. მე არ ვიცი, შეკითხვები არ ჩანს თითქოს თორემ შემატყობინებდნენ. არ არის არანაირი შეკითხვა და თქვენ შეგიძლიათ ეს შეკითხვები, არ ვიცი, მგონი შესაძლებელია, რომ რაღაც ფორმით წარმოადგინოთ შემდეგ და ну, рабинате შესაძლებელი იქნება, გავცემთ ამას პასუხს და შესაძლოა ეს დაემატოს ბმულს ჩვენი დღევანდელი ვებინარისა. კარგად ძარდებოდეთ, წარმატებას გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, ყველაფერი ჩაივლის ძალიან კარგად. თავარია არ ინერვიულოთ, მაქსიმალურად დააკვირდით დავალების პირობას. რა თქმა უნდა, კარგად გაიაზრეთ ტექსტი და სცადეთ სწორედ აი მხატვრულ სტილისტური თავისებურებების საშუალებით და მათ მიღმა გამოიცნოთ მწერლის მთავარი სათქმელი. წარმატებას გისურვებთ, კარგად ძარდებოდეთ. ჩვენ აღარ შევხვდებით ამ ვებინარების ფარგლებში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ამ გამოცდების შედეგად გახდებით სტუდენტები და დაიწყება თქვენი ახალი ძალიან საინტერესო ცხოვრება ერთი მხრივ და მეორე მხრივ საინტერესო ახალგაზრდული ცხოვრება, მაგრამ მეორე მხრივ საინტერესო ახალი ცოდნის მიღების თვალსაზრისითაც. ნახვამდის, კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებას.